როგორია ღვთის ბუნება? პასუხი: 1 იოანე 4:24. ღმერთი სულიერია და ვინც მას ეხვედრება, სჭირდება სულიერად და ჭეშმარიტად მის სამსახურში იყოს. მეორე, ეფესოელები 1:23. საფლავი მისი სხეულია, რომელსაც ავსებს ყველაფერი, რაც სავსეა მასში. მესამე, ღმერთი არ არის ყველაფერთან შერწყმული, ის არის დამოუკიდებელი. საქმეები 17:24. ღმერთი, რომელიც შექმნა ცა და მიწა და ყველაფერი, რაც მათშია, რადგან ის არის ცის და მიწის მბრძანებელი, არ ცხოვრობს ხელით ნაშენ პირთა სახლში. რომაელები 11:35, 36. ვინ მისცა მას პირველად, რომ მას მერე დააბრუნოს? რადგან ყველაფერი მასშია, მის მიერ და მისთვის, დიდება მას სამარადისოდ. ამინ. მეოთხე, ღმერთი არის ერთიანი, არა პანთეიზმი და არც პოლითეიზმი. ესაია 40:18. ვინ შეგიძლიათ შეადაროთ ღმერთს და რომელს სურათს მას? ესაია 40:25. სიწმინდე ამბობს, ვისთანაც შეგიძლიათ მე შეადაროთ, რომ ის იყოს ჩემთან.